legendarul kartul Pegburtels, Mikhail Mesks, Tormet Yanor Samuz that Hutmetit Elishos Ruldeboda. Sakartos Pegburtis is Torreshi Sauk at his motamashes. The Moses Saukum is South Snabu Gundis, a Rishorobis at the Mohots of Bisha Sahab, Rusuda Shaish Malashuli Gambot. ძალიან ძნელია ილაპარაკო ადამიანზე, რომელიც დღეს არ არსებობს და რომელსაც უდიდეს პატივს ვცემდი და ძალიან გვიყვარდა. მე კი არა მარტო, მთელ საქართველოს. ეგეთი ფეხბურთელი საქართველოში არც დაიბადება, ვინც არ უნდა იყოს დღეს ძალიან ბევრი არიან იუხნიან, მაგრამ მიშასავით კაცის, ქართველის და ფეხბურთელის არ დაიბადება. ჩემთვის როგორც ჟურნალისტისათვის, ტელეჟურნალისტისათვის შემიძლია ვთქვა, რომ მიშა არა მარტო საყვარელი ფეხბურთელი იყო, კერპი იყო, მე მესხისტი ვარ, მომიცოდეთ. ამავდროულად იყო ჩემი მუზა, ჩემი გადაცემების და არავის და გამიკეთები იმდენი გადაცემა რამდენიც. მიშაზე მიშა მესხი სახელი და გვარი მხოლოდ რადიოში მქონდა გაგებული. ეს მიშა მესხი რო დავინახე. ჩემზე იმოქმედა ჩვენთვის ცხოვრებაში ერთ-ერთი სიხარული იყო არა ის ხუთწლედი რომ შესრულდებოდა და დროშას რომ მიიღებდნენ, არამედ ის წამი, როცა მიშა მესხი მიიღებდა ბურთს. მეშვიდე კუთხური მოსკოვთა კარტა ნუაფის დაფნაშვილი გამორბენი ჩამოაწოდა არის ის ტრაფიკ შეიქმნა საჯარიმო მოედანზე ძლიერი დარტყმა მეკარისაგან მარჯვენაზე და კუთხეში რადგან დარტყავს მეკარის შაბო მეტრე დარტყმა ნაკრებში რო აიყვანეს მიშა საბჭოთა კავშირის ნაკრებ ჩეხოსლოვაკიასთან იყო თამაში. მიშა გადარია მთელი მოსკოვე და როცა დაიწყო ვაიღებდა ის მიშელ დგებოდა მთელი მოსკოვის დინამოს გუნდში მატკივრები და ეცახოდნენ მიშას. იქიდან წავიდა მიშას დიდი აგამოსრამ ცხოვრებაში. თვითონ მიშა მესხი ხო უდიდესი ფეხბურთელი იყო, რაღაც წარმოუდგენელი თავისი აი მანერებითა და თავისი აი თამაშით, მაგრამ ორჯერ მეტი უდიდესი და სამჯერ მეტი უდიდესი იყო როგორც პიროვნება, როგორც ადამიანი. როდესაც მთელი სტადიონი უყვირო და ითამაშე, ვიშა ითამაშე. მაგრამ მოულოდნელად მიშა დაიხარა ერთხელ მახსოვს მოსკოვის ლოკომოტივის თამაშე იყო და ამ ყვირილში ხალხის ძახილში პატია ყვავილი მოძებნა და იმას უყურებდა მის მაგივრად რომ თამაში ჩართულიყო. ხოდა სერგო წულაძემ
რომელიც მიმაგრებული იყო დინამოზე როგორც ფსიქოლოგი თქვა, მაშინ მიშა ძალიან ახალგაზრდა იყო. მაგისგან მაგარი ფეხბურთელი დადგებაო, იმიტომ რომ დიდი ნებისყოფა აქვს. აი ხალხი ეძახის ითამაშეო. იქ სუსტი ფეხბურთელი აყვებოდა ხალხის თამაშს და შეჩერებოდა და შეკმნიდა საბერტილებას, რომ აჰა ხო თამაშობ. ეს მაგ ყურადღება არ მიაქცია მას. ამბობს, მაინც იმყვალს უყურებდა. მე ბედნიერად ვთვლი ჩემ თავს იმისთვის, რომ მიშამესთან მომიწია 10 წელიწადი თითქმის თბილისის დინამოში თამაში და ერთად მეგობრობა. და ესეთი თბილი პიროვნება, ნუ ძალიან მიშვიათად თუ შეხვდება ადამიანს. ვახცია იმ ამბამმა რომ იმან უნდა ითამაშოს ინგლისში ლონდონში და ეს არის ქართველი ფეხბურთელი იწუთი ამბოვაგდეს სიიდან და იაშინის მეუღლე თუ ხუსეინოვი გააგზავნეს ბიშას ვაგივრად აი ასეთი ბევრი გაჭირვება აქვს ნანახი ბიშას გამოცდილი აქვს ეს დევნა ალბათ ამიტომ იყო რომ იმ საშინელ დროში დიდი გამბედავი უნდა იყო კაცი რომ შეიყვანო შენს დიღომში შენს სახლში დამალო აცხოვრო ხელი შეუწყო ისეთ გამოჩენილ პიროვნებებს როგორიც იმ დროს იყო კოსტავა მერაბ კოსტავა სვიად გამსახურდია მიშამ არ იცოდა პარტია მარტია რომელი პარტია არ არის მიშამ ერთი პარტია თავდა ეს იყო საქართველო და საქართველოს გულისთვის ის უშიშარი იყო როგორც შინ ისე სტადიონზე 1963 წელში გონი ესესერ ნაკრების გუნდი იყო ბრაზილიაში თამაში ქონდა და ესწრებოდა მაგ თამაშს რობერტ კენედი და მიშას თამაში მოიწონა, ჩაივიდა გასახტელში და შეეკითხა შენო, საი დანახარო? მე მანუთხა საქართველოსთან, ნუ გადაუხტრეს გიორგია, გიორგი შტატიც ამერიკაში. შეხედ გამოვხდა ეს თანაშემწეებს რაში ასახნეს. აი და ე ვიღაც აჭერს კიდე, კაცი და უთხრა რუსი ხარ, არა ვარ რუსი, მე ვარ ქართველი ვარ, დინამო თბილისი და მე ჩამოვიდა თქვა და გეოგრაფია ვასწავლე რობერტ კენედის, მე გაიგო საი დანვა ჩვენ ქართველები და საქართველოს გაიგო. დღეს მიხეილ მესხ შეუსრულდებოდა 75 წელი. მე არ ვიცი
როგორ შეგებუ ამ ამბავს? მკრეხელობა შეიძლება გამომივიდეს მისმა ოჯახმასე ჩათვალოს ან და მისმა ახლობლებმა რაღაც, მაგრამ არ შემიძლიან რო არ თქვარო. მე ვერ წარმომიდგენია 75 წლის თმა წერში გახვეული იმისა. ის მოგული ნახვერთმა ჭაბუკი. გასაოცარი სილამაზის მოთამაშე და ასეთივე წაიყვანა და ასეთი დარჩება იგი ჩვენს ხსოვნაში. ამიტომ ვერ მივიწყებთ მას. სამწუხაროა, სამწუხარო რომ ასეთი ახალგაზრდა, ასეთი ახალგაზრდა წავიდა ამ ქვეყნიდან, იყო 53 წლის. კიდე ბევრის გაკეთება შეეძლო, კიდე ქართული ფეხბურთისთვის, თქვენ იცით რომ სკოლა იყო ავაზამ, მიშა მესხის სახელობის და მუშაობდა იქ და იქიდან მოდიოდა წყინვალი ახალგაზრდები, ვინც ქართულ ფეხბურთს აფსებდა. ერთ-ერთი უსაყვარლესი მოწაფე ვიყავი მისთვის იმ პერიოდში და ერთ-ერთი კი არა, ყველაზე საყვარელი ადამიანი იყო ის ჩემთვის, იმიტომ რომ ეხა დედას და მამას ვერ ვარყოფ, მაგრამ ის რაც ჩემს ცნობიერებაში, ჩემს გაზრდა დაუსტატებაში უდიდესი წვლილი მიუძღვის მას. აი ყველა ჩვენაგერ ვეტერანი, ეგარ ჩემი სიომა ბარქაია, მურთაც ხურცილავო ჩვილი ვეტერანები, რაღაც გულდაწყვეტილი იმგაგებით, რომ როგორ ეხლა ჩვენს გვერდში არ უნდა იყოს ის უდიდესი პიროვნება, რომელსაც მიშა მესხი ერქვა. როგორც საუკეთესო სპორტსმენი იყო, ისეთი საუკეთესო მამა იყო, მეგობარი იყო, მეუღლე იყო და ბოლო ხანებში მაინც დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა ოჯახთან ერთად დროს დათმობას. ამით სადაც მიშა მიდიოდა, თავის მეგობრებთან იქნებოდა, ვეტერანებთან, ფეხბურთელებთან ერთად სათამაშოდ თუ რა, სულ დავყავდი მე 24 საათი ერთად ვიყავდი და ეს მეუბნებოდა, რომ ფეხბურთს თუ ვითამაშებ, კაცობას მაინც ისწავლი, ისეთ საზოგადოებასთან ერთად იქნება. ანუ სადმე რომ მოგხვდებოდი და რომ იძახდი, რომ მიშა მესხის შვილია და შვილია, იცი რა მომდიოდა, მე მერიდებოდა ესე ვიტყვი. რო მაგის გამო რომ აი რაღაც პატივს რო ქცემ, აი ყურადღების ცენტრის ქვეშ ხარ, მე ვარ უკვე რომ გავიზარდე რაღაც, მე თვითონაც ფილმში რო გადამიღეს. ხო, აი მაგ პერიოდს ვიძახი. უკვე რაღაცა, იცი რა, ის უკანა უფრო მომენატრა ვიდრე ეს დღევანდელობა. ეს არის უდიდესი ოჯახი, დიდი ოჯახი ქართულ დღეს საქართველოში, ასეთი მრავალ ფეროვანი და ასეთი მშვენიერი მარგალიტებს როგვანან ეს ბავშვები, ეგეთი მეორე ოჯახი მე პირადად არ მეგულება და თუ არ აქვს ეგეთი ოჯახი, ღმერთმა გვიმრავლოს ქვეყანაზე აი ესეთი ოჯახი, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ. რთულია მიშას შვილობა, რა თქმა უნდა, და ვცდილობ, რომ ეს ტრადიციები, რაც მიშას ჰქონდა თავის მეგობრების მიმართ.